კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და მინდა ახლა შემოგთავაზოთ ასეთი გაშლა, რომელსაც ეწოდება შევამოწმოთ ჩვენი გარემოცვა. შევამოწმოთ ჩვენი გარემოცვა, როგორია? ეს არ არის ჩემკარგებო სასიყვარულო გაშლა, არ არის. უბრალოდ ჩაიფიქრეთ პიროვნება, ვისთანაც ხართ ურთიერთობაში და გავიგოთ, რამდენად გულწრფელია ეს პიროვნება თქვენს მიმართ, რა განსხვავებები ამოძრავებს და საერთოდ როგორი განწყობით არის ესა თუ ის პიროვნება თქვენს მიმართ. მას ასე დავიწყოთ, გვექნება სამი ვარიანტი. თქვენ შეგიძლიათ ჩაიფიქროთ სამი სხვადასხვა პიროვნება და გაიგოთ, როგორ არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ განწყობილი, რა დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ. ისევ და ისევ გავიმეორებ, ეს არ არის სასიყვარულო გაშლა, ამიტომ ჩაიფიქრებთ შემოკარგებო სასიყვარულო პარტნიორს. სადაც ხართ დასაქმებული, სადაც ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, ის მეგობარია, თანამშრომელი, მეზობელი, გავიგოთ ხო მისი სახე და მისი რეალური დამოკიდებულება თქვენს მიმართ ამჟამად. მოდი ვნახოთ, პირველი არკანებით იქნება თქვენი ხედვა ამ პიროვნებისა, თქვენ როგორ აღიქვამთ ამ პიროვნებას, შემდეგ უკვე ვნახოთ მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ვინც აირჩიეთ ვარიანტები, ან შეგიძლიათ კიდევ და კიდევ გავიმეორებ, სამი სხვადასხვა პიროვნება აირჩიოთ და მას დავიწყოთ. ვინც აირჩია პირველი ვარიანტი და პირველი ვარიანტი, ვინც აირჩიეთ, ნახოთ, როგორია თქვენი ხედვა ამ პიროვნების, როგორ ხედავთ თქვენ, ანუ თქვენი თვალით დანახული პიროვნება როგორია ამჟამად, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა. შემდეგი კითხვა იყოს, როგორი ურთიერთობა გაქვთ ამჟამად ამ პიროვნებასთან, ესეც ერთ-ერთი სიგნიფიკატორი იქნება და შემდეგ ვნახოთ ამ პიროვნების განსხვავებული დამოკიდებულება თქვენს მიმართ. როგორი განწყობით არის თქვენს მიმართ ეს პიროვნება. მაშინ ვნახოთ. თქვენი თვალით დანახული პიროვნება, ეს ამოვიდა პენტაკლის რაინდი, პიროვნება შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ სტაბილურ პიროვნებად ხედავთ. ცოტა მძიმე პიროვნება, ანუ პიროვნება, რომელსაც ესე მიგაჩნიათ თქვენ, რომ სიტყვაზე რაღაც გინდათ გააკეთოთ, გააკეთებინოთ, სთხოვოთ ან რაღაც და პიროვნება, რომელიც ნელა რაღაც დუნეთ გააკეთებს იმას, რასაც სთხოვთ, თქვათ. და საკმაოდ მატერიალისტი პიროვნება. მატერიალისტი იმ ხრივ, რომ თუ დაინტერესება არ აქვს, არ დაგეხმარებათ, არ წამოვა, არ გამოყვებათ თქვენს წინადადებაზე. აი ესეთი პიროვნება, რომელიც მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ სტაბილურად და დადებითად აღიქვამთ თქვენ ამ პიროვნებას მაინც. პიროვნება, რომელსაც შეგიძლიათ, რომ ერთი სიტყვით ურთიერთობა, კომუნიკაცია გქონდეთ და მიწაზე მყარადმდგომი პიროვნება, უყვარს შრომა, მაგრამ ცოტა ნელი პიროვნება, რომელიც ნელა აკეთებს რაღაც საქმეს, ნელა მიდის ნაბიჯ მიდის მიზნამდე. სანამ რაღაცას გააკეთებს, 10ჯერ და 1000ჯერ დაფიქრდება. აი ესე ხედავთ თქვენ. ნახოთ, როგორ დამოკიდებულებაში ხართ ამჟამად ამ პიროვნებასთან. იცით რა არის ამ პიროვნებასთან ამჟამად მინდა გითხრათ, რომ ვინც ჩაიფიქრეთ, აღარ გაქვთ ურთიერთობა, ან დაშორებული ხართ ამ პიროვნებას, ან რაღაც უსიამოვნება მოხდა თქვენ შორის და დაასრულეთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა. შესაძლებელია იმის გამო, რომ სწორედ ეს მისი ავანტიურული დამოკიდებულება, ანუ რას გულისხმობ, რომ რას გავაჟღერეთ თავში, რომ თუ რაღაც სარგებელი არ აქვს პიროვნებას, თქვენს წინადადებას არ მიიღებს და არ დაგეხმარებათ და ასე შემდეგ. აი ესეთი პიროვნება. ეს თქვენი ხედვა არ შეიძლება რეალურად ასეთი არც არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ ასე ხედავთ მას და დამოკიდებულება ამჟამად და ურთიერთობა, მინდა გითხრათ, რომ პირველ ვარიანტს ამ პიროვნებასთან არ აგაქვთ. ნახოთ მისი რეალური დამოკიდებულება. იცით რა არის 4-იანი თასი ამოვიდა, შესაძლებელია კიდევ და კიდევ გავიმეორებ, პირველი ვარიანტი, ვინც აირჩიეთ ამ პიროვნებასთან არ გაქვთ კონტაქტი. ცოტა არ იყოს ისეთი არაჯანსაღი დამოკიდებულება აქვს მასაც თქვენს მიმართ, თითქოს არ უნდა ურთიერთობა, არ უნდა კონტაქტი, შორიდან შეიძლება გითვალთვალებთ, თვალს გადევნებთ, შესაძლებელია თქვენი რაღაც წინსვლა და თქვენი რაღაც გეგმები და რაღაც წარმატება მას დიდად არ უხარია და სულ ცდილობს, რომ
შორიდან გადევნებთ თქვენს რაღაც ნაბიჯებს თვალს ადევნებს ის რომ მე ამ პიროვნებისგან რაიმე გულითად ურთიერთობას ვერ ვხედავ. მოდი ვნახოთ რამდენად ანუ ამ პიროვნებასთან აღარ გაქვთ ურთიერთობა. ყოველ შემთხვევისთვის თუ რაიმე შეხება გაქვთ, ვცდილობთ რომ თავი შორს დაიჭიროთ. პირველი ვარიანტი ვინც აირჩიეთ. რას უნდა ელოდოთ მომავალში ამ პიროვნებისგან? მე მაინტერესებს, რას უნდა ელოდოთ ამ პიროვნებისგან მომავალში. ვინც პირველი ვარიანტი აირჩია. რას უნდა ელოდოთ მისგან? ნუ მისგან კარგს არაფერს არ უნდა ელოდოთ. ხუთიანი ხმალი ამოვიდა ჩემო კარგებო. ამ პიროვნებას ნამდვილად არ აქვს გულწრფელი განზრახვები და კეთილი განზრახვები. შესაძლებელია რაღაც უსიამოვნებაც კი დაგმართოთ, ასე ვთქვათ, რაღაც ჩხუბის კონფლიქტის რაღაც წამოგაგოთ რაღაც ანკესზე და გამოგიწვიოთ, ასე ვთქვათ. და ფიქრობ რომ კარგს ამ პიროვნებისგან არ უნდა ელოდოთ, ჩემო კარგებო. კი გამოდმებით, თვალს გადევნებთ, შესაძლებელია რაღაც ჭორებსაც კი აღწევებდეს თქვენზე, რაღაც უსიამოვნო ხმებს თქვენს საერთო მეგობრებთან, საერთო ნაცნობებთან, ერთი სიტყვით, ძალიან არასანდო პიროვნებაა. მოდი ნახოთ, რჩევა ვიკითხოთ თქვენთვის, როგორ მშვიდობია მოიქცეთ ამ პიროვნებასთან. დაიჭირეთ დისტანცია, ნეიტრალური სიტუაცია. ნუ შემოუშვებთ თქვენს ოჯახში, ნუ იქნებით რაღაც გახსნილი გულითადი ურთიერთობა ნუ გექნებათ, დაიცავით დისტანცია და იყავით ნეიტრალურ პოზიციაზე. აი ეს არის რჩევა პირველი ვარიანტისთვის. სულ ეს იყო მოკლე გაშლა. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ძალიან მაინტერესებს მეგობრებო, როგორ რეზონირდება თქვენთან. გადავდოთ პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრა, რიცხვი 2. და მეორე ადამიანი ან მეორე პერსონა. ვინც ჩაიფიქრეთ, ვინც ჩაიფიქრა, მათ ვნახოთ როგორია თქვენეული ხედვა ამ პიროვნების, ვინც მეორებმა ჩაიფიქრეთ. როგორია თქვენეული ხედვა ამ პიროვნების, როგორ ხედავთ თქვენ, როგორი დამოკიდებულება ურთიერთობა გაქვთ ამჟამად ამ პიროვნებასთან და როგორია ამ პიროვნების, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების განწყობა დამოკიდებულება თქვენთან მიმართებაში ამჟამად როგორია. მას ვნახოთ. თქვენეული ხედვა. ამოვიდა თასის დედოფალი, ჩემო კარგებო, მე მინდა გითხრათ, რომ თასის დედოფალი საკმაოდ დადებითად ხედავთ პიროვნება, რომელთანაც შეგიძლიათ რაღაც გულითადი საუბარი, შეგიძლიათ რაღაც დასახმარებლად რომ დახმარებას თხოვოთ, მოგისმენთ, გაგიგებთ, დაგეხმარებათ თუ ეს შეუძლია. ემოციური პიროვნება თვლით, პიროვნება, რომელსაც ცრემლები ყოველთვის მარჯვედა აქვს, რაღაც გული უჩუყდება ყველაფერზე და ცოტა ამ ხრივ ემოციური თვალსაზრისით ცოტა მოსაწყენია. სულ რაღაცა ემოციურად იმდენად დატვირთულია, რომ პატარა რაღაცას კი შეიძლება ეწყინოს ან გაუხარდეს და აი ეს ემოციური ხედვა გაქვთ, ანუ პიროვნების საკმაოდ დადებითი პიროვნებაა თქვენს თვალში. მოდი ვნახოთ ამჟამად როგორი ურთიერთობა გაქვთ. კომუნიკაცია გაქვთ ამჟამად ამ პიროვნებასთან. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ აქტიური კომუნიკაცია. კიდევ როგორია თქვენ შორის კომუნიკაცია? კი, კომუნიკაცია არის, მაგრამ მიცით რა არის, შესაძლებელია თქვენ ჩაიფიქრათ პიროვნება, რომელიც დაკავშირებულია თქვენს რაღაც საქმიანობასთან, თქვენს ანუ რაღაც საქმე გაკავშირებთან, შესაძლებელია თანამშრომელია პიროვნებასთან გაქვთ შეხება და კომუნიკაცია და ასევე მინდა გითხრათ, რომ შესაძლებელია ამ პიროვნებისგან ან რაღაცას სწავლობთ, ან შესაძლებელია ეს პიროვნება სწავლობს თქვენთან რაღაცას და ის სამსახურებრივ საკითხებში რაღაც ერთმანეთთან გაქვთ ურთიერთობა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცოტა ისეთი პიროვნება, მანიპულაცია თქვენ შორის, არ ვიცი მისი მხრიდან თუ თქვენი მხრიდან, მაგრამ ცოტა ისეთი პიროვნება თუ სჭირდები, შეიძლება დაგეხმაროთ, ხო, ანუ მანიპულატორი პიროვნება და როგორ გითხრათ, იცით, პიროვნება, რომელიც ხო, კომუნიკაცია გაქვთ, რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა თქვენ დადებითად ხედავთ მას, მაგრამ არის მომენტები, როდესაც აი ეს არკანი მეორედ ამოვიდა. იცით, არის ცოტა რაღაც ჩიფრის მომენტია ერთმანეთთან, როგორ გითხრათ, იცით,
პიროვნება, რომელიც შეიძლება არ იყოს გულწრფელი ურთიერთობაში, იმიტომ რომ შეიძლება პიროვნება ცდილობდეს რაღაც თქვენს მობაძვას, ასეთი ურთიერთობა აქვს, იცით, ჯიბრით, როგორ გითხრათ, ალბათ მიხვდებით პიროვნება, რომელიც ცდილობს, რომ თქვენგან აიღოს, თქვენგან მიითვისოს ის, რაც თქვენში კარგია, თქვენგან აიღოს რაღაც მაგალითი, მოგბაძოთ, ასეთი რაღაც მოდის ინფორმაცია. შეიძლება თქვენგან ცდილობს კი რაღაცის შეიძლება იცით რა არის ერთმანეთში რაღაცას ისეთ ლაპარაკობთ რომ უნდა ის რაც თქვენ გაქვთ თქვათ და ცოტა არ იყოს რაღაც გეგმებს კომუნიკაცია ყოველ შემთხვევაში კი გაქვთ, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ რომ ურთიერთობაში დიდად გულწრფელი არ არის ეს პიროვნება. ნახოთ აბა რას გვეტყვის შემდეგი არკანი, მისი დამოკიდებულება ცოტა კი იცით რა არის მისი დამოკიდებულება ამოვიდა სამართლიანობის არკანი. მინდა გითხრათ რომ სამართლიანი ურთიერთობა თქვენ შორის მისი განსხვავება დამოკიდებულება, იცით როგორია? სასწორზე წონის ყველაფერს, თქვენ ყოველ ქმედებას, თქვენს სიტყვებს და შესაძლებელია რომ თვლით რომ თქვენი გულითადი მეგობარია, შეიძლება ერთხელაც გამოგიტანოთ განაჩენი, ასე ვთქვათ. და არ დაგინდოთ რა ერთი სიტყვით იცით რა არის ზურგს უკან ძალიან ხშირად საუბრობს თქვენზე, თქვენს რაღაც შეიძლება კიჩუმად გითვალთვალებთ, კი არ არის, აი გულწრფელი არ არის ურთიერთობაში. თქვენ მას დადებითად ხედავთ, მაგრამ ურთიერთობაში ნახეთ როგორი არკანები ამოვიდა. ხშირად განიხილავს თქვენს ხშირად სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ჭორაობს და მისი განხილვის საგანი კი არა და ობიექტი ხართ, ხშირად გადევნებთ თვალს, ნახეთ ფარულად რაღაც არა ჯანსაღი დამოკიდებულება აქვს იმ მხრივ, რომ უყარს გაკიცხვა თქვენი და შეიძლება ფარულად გითვალთვალებდეთ კიდეც და თუ მას ხელს არ აწყობს, შეიძლება საერთოდაც ჩამოგიშოროთ და საერთოდაც ისეთი რაღაც ზიანი მოგაყენოთ, რომელიც თქვენ გულს გადგენთ. უყარს კაცრად განსჯა პიროვნებების და თქვენთან მიმართებაშიაც აი ასეთი დამოკიდებულება აქვს. მოდი ნახოთ, შეუძლია ამ პიროვნებას თქვენთვის რაიმე ზიანის მოყენება. გარდა იმისა, რომ თქვენ ზურგს უკან ლაპარაკობს. არა, იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ აქ ვერანაირ ზიანს ვერ მოგაყენებთ ეს პიროვნება. ვერანაირ ზიანს ვერ მოგაყენებთ, შესაძლებელია რაღაც უბრალოდ იცით რა არის, თუ თქვენ გაქვთ რაიმე სამომავლო გეგმები, შეიძლება ან რაღაც იდეები, ეს იდეები და გეგმები მოგპაროთ, ასე ვთქვათ. ისე რომ მთლიანობაში ფიზიკურად ვერანაირ ზიანს ვერ მოგაყენებთ, მაგრამ მორალურად და სხვა თვალსაზრისით შესაძლებელია აი თქვენი ჩანაფიქრები, თქვენი იდეები, რაღაც თქვენი ოცნებები მოიპაროს და ასე ვთქვათ რაღაც შანსი წაგართვათ, ასე ვთქვათ. მოდი ვნახოთ რჩევა ვიკითხოთ თქვენთან მიმართებაში. როგორ შეფს რომ მოიქცეთ ამ პიროვნებასთან? მეორე ვარიანტი, როგორ უნდა მოიქცეს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? იყავით მკაცრი, დასტის ძირზე მაქვს 4-იანი პენტაკლი, რაც თქვენია, თქვენ დაიცავით, იყავით მკაცრი, ხმლის მეფის ენერგიებით, კაცად შეაფასეთ, გონებით იმოქმედეთ, ნუახვებით ემოციებს, ანუ თქვენი ხედვა, თქვენ დადებითად უყურებთ, მაგრამ რეალურად ცოტა სჯობია რომ მენტალურად უფრო გონებით იმოქმედოთ და ვიდრე გულით, ასე ვთქვათ და იყავით მკაცრი შეფასებებში. აი ეს არის მეორე ვარიანტისთვის დღევანდელი გაშლა. მოდი ნახოთ მესამე პიროვნება, ან მესამე ვარიანტი ვინც ჩაიფიქრა. ნახოთ მესამე ვარიანტი ვინც ჩაიფიქრა. თქვენი ხედვა ამ პიროვნების, როგორ ხედავთ თქვენ ამ პიროვნებას? როგორია ურთიერთობა თქვენ შორის ამჟამად? და ვნახეთ მისი განწყობა დამოკიდებულება თქვენთან მიმართებაში.
თქვენი ხედვა. საკმაოდ დადებით პიროვნებად თვლით ამ პიროვნებას, ვის ჩაიფიქრეთ. საკმაოდ დადებით პიროვნება, რომელსაც შეუძლიათ თქვენი დახმარება, თქვენი გვერდში დგომა, შეუძლიათ თქვენი რაღაც გულის ტკივილის, ასე ვთქვათ, მოშუშება, მორჩენა, ცოტა ნეიტრალური, ცივი დამოკიდებულება, ურთიერთობა, მაგრამ თქვენ თვლით, რომ ეს პიროვნება არის მშვიდი პიროვნება, საკმაოდ გაწონასწორებული პიროვნება. გაწონასწორებული პიროვნება და საკმაოდ დადებით პიროვნებად ხედავთ თქვენ მას. როგორი ურთიერთობა? ურთიერთობა არ ვიცი, ვინ ჩაიფიქრა მესამე ვარიანტმა, მაგრამ ვფიქრობ, რომ აქ ურთიერთობა აღარ არის. პიროვნება შესაძლებელია თქვენ წარსულში დატოვეთ ეს პიროვნება. პიროვნებასთან აღარ გაქვთ ურთიერთობა ამ მომენტში, შეიძლება რაღაც დროებითი განშორება გაქვთ, ყოველ შემთხვევაში ახლა აღარ გაქვთ, მაგრამ გაქვთ ემოციური მიჯაჭვულობა წარსულზე და წარსულ რაღაც ურთიერთობაზე შესაძლებელია სამსახური გაკავშირებდეთ თქვენ ამ პიროვნებასთან, ან რაღაც საქმიანი ურთიერთობა ერთი სიტყვით და ცოტა არ იყოს რაღაცნაირად თითქოს გულდაწყვეტილი ხართ აი ამ პიროვნებისგან თუ იმისგან რომ მასთან აღარ გაქვთ ურთიერთობა, ეს თქვენ უკეთ იცით შემოკარგება, საჯარო გაშლა ყველასთან სხვადასხვა იქნება. მოდი ნახოთ ამ პიროვნების განსხვავებული დამოკიდებულება და საერთოდ როგორი განწყობით არის თქვენს მიმართ ამჟამად. როგორი განწყობით არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ ამჟამად. საკმაოდ დადებითი განწყობით არის შემოკარგებო, თასის მეფე პიროვნება, რომელიც გვერდში დაგიდგებათ და მოგისმენთ ყოველ შემთხვევაში კარგი განწყობა აქვს თქვენს მიმართ, მაგრამ რატომღაც რაღაც წარსულთან არის დაკავშირებული შემოკარგებო, არ ვიცი, ამ პიროვნებას შესაძლებელია რაღაც ამ პიროვნებასთან გაკავშირებდეთ რაღაც წარსული ურთიერთობა, რომელსაც ახლა შეიძლება ითქვას, რომ რაღაც სინანულის ელფერი გაკრავს. კი, აქ არის წარსულ ურთიერთობაზე მესამე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრა პიროვნებასთან, ჰქონდათ რაღაც წარსულში კავშირი და ამჟამად აღარ გაქვთ ურთიერთობა, მაგრამ დაგრჩათ რაღაც სინანული. ამ პიროვნებისგან დადებითი, როგორ გითხრათ, განწყობა დამოკიდებულებით არის თქვენს მიმართ. კიდევ როგორია ამ პიროვნების განწყობა დამოკიდებულება? კი, დადებითი განწყობით არის თქვენს მიმართ. შეიძლება ითქვას, რომ ამჟამად ერთად არ ხართ, ანუ სხვადასხვა შეიძლება სხვა ქვეყანაში ან რაღაც მანძილი გაკავშირებთ, ერთი სიტყვით, მანძილი გაშორებთ, უფრო სწორად გაკავშირებთ, მანძილი გაშორებთ. მე მაინტერესებს ამ პიროვნებისგან რას უნდა ელოდოთ უახლოეს მომავალში, რას უნდა ელოდოთ ამ პიროვნებისგან უახლოეს მომავალში, რას უნდა ელოდოთ. შესაძლებელია ეს პიროვნება გამოჩნდეს თქვენს ცხოვრებაში, გამოჩნდეს და რაღაც მოვიდეს, შეიძლება რაღაც დახმარების ხელიც კი გაგიწოდოთ, თუ კი ეს თქვენ დაგჭირდებათ. დაგეხმაროთ ფინანსურად, ან არ ვიცი, ნებისმიერ საკითხში შეიძლება გვერდში დაგიდგეთ. მე მაინტერესებს რჩევა ვიკითხოთ, რჩევა თქვენთვის ამ პიროვნებასთან მიმართებაში. რჩევა თქვენთვის. კი, ეს პიროვნება, იცით რა ვფიქრობ, რომ შორს არის, მაგრამ შორდანაც შეუძლია ამ პიროვნებას თქვენი დახმარება და თუ რაიმე ნიშანი მიიღეთ, ან რაღაც კონტაქტი, ან რაღაც მსგავსი, ხო, შესაძლებელია და თქვენ გჭირდებათ დახმარება, ის მზად, ან თქვენი დახმარება თუ მას სჭირდება, ხო, გააჩნია აქ 6-იანი პენტაკლი, შეიძლება თქვენ იყოთ მის დამხმარე, ან პირიქით მან შეძლოს თქვენი დახმარება რაღაც საკითხში. ყოველ შემთხვევაში რჩევა არის ის, რომ მიიღოთ თუ შემოგთავაზებთ, ან დაეხმაროთ თუ ამის საშუალება გაქვთ ჩაფიქრებულ პიროვნებას, ერთი სიტყვით. აი ასეთია მესამე ვარიანტი. მადლობას მოგახსენებ, ძალიან მაინტერესებს ვის და როგორ ეზონი და გამომეხმაურეთ. მადლობა და ნახვამდის.